რამოდენიმე წამს მაინც მოვიცდი. იქნებ ჟურში. Okay. მეკვლე. მეკვლე. მოდი ამით დავიწყოთ. It's You can take შეგიძლია ხილით აიღო და მოხიო. ჩვენ ამას სხვადასხვა ხილით ვაკეთებთ. grapes. სულ ესაა. ტკბილია. No, it's really ყველაფერი რაც ტკბილია, კარგია და მსმენია, რომ საქართველოში ძალიან გიყვართ სიტკბო. კი, ტკბილი ხალხი ვართ. მოდი ყველს გავსინჯავ. ყველს? კი, ყველს. ქართული სასმელია? კი, მგონი არავის აქვს მსგავსი ლიმონადი. It's similar lemonade. No, it's good. კარგია. It's good. სნიკერსზე. Yeah. ამას ჩურჩხელას ვეძახით. Taste ჩურჩხელა. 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 For me it's ჩემთვის ეს საუკეთესოა. არ გავს. No? არა. No, no. არა, მაგრამ კარგია. No. But it's good. უბრალოდ ასე ვეძახით. Georgian Snickers. It's not. როგორც მითხარი, ეს თაფლი და თხილია, არა? ნაკალი და თაფლი. It's the best one. ეს საუკეთესოა. From watching კარგადაც გამოიყურებოდა და გემოთ შესანიშნავია. Like a cookie, ნამცხვარივითაა. honey, ტკბილი. sweet, but როგორც თქვი, საახალწლოდ აკეთებთ, არა? And it's Christmas time. მხოლოდ ახალ წელს? For Christmas. და ახალ წელს ვაკეთებთ ხოლმე. Happy and the new year. So you have a happy მაშინ ბედნიერი ახალი წელი საქართველოს. ძალიან გემრიელია. Very delicious, I think. შეგიძლია დაალაგო, რომელი იყო საუკეთესო? First place. პირველი გოზინაყი. Ah, first place. მეორე This was ყველი. second place. Yeah, and I think მესამე აი ეს. place რას ეძახით? ჩურჩხელა. ჩურჩხელა. ბოს ტყლაპი. Without nuts.